შეთანხმდება არასაპარლამენტო ოპოზიცია. პოლიტიკური ძალები არ მალავენ, რომ თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით პოლიტიკურ კონსულტაციებს მართავენ. მთავარი საკითხი კი ჯერჯერობით ღია მოახერხებს თუ არა არასაპარლამენტო ოპოზიცია ბლოკის ჩამოყალიბებას თუ მერობის კანდიდატებს სათითაოდ დაასახელებენ. პარლამენტს გარედარჩენილები მოკავშირეებს ეძებენ. რევან ფოჩხუა დეტალებით. Რაფორმით მიიღო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა. ეს გამოწვევა არასაპარლამენტო ოპოზიციისთვის ახლა მთავარი საზრუნავია. არ მალავენ, რომ ერთმანეთში კონსულტაციები მიმდინარეობს. ერთ-ერთი პირველი, რომელიც პარლამენტს გარეთ დარჩენილი ოპოზიციის სამომავლო გეგმების შესახებ დღეს საუბრობს, ეს კახა კუკავაა. თავისუფალი საქართველოს ლიდერი იმ პოლიტიკურ ძალებს ასახელებს, ვისთანაც თვითმმართველობის არჩევნებისთვის ითანამშრომლებდა. ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ იმ არასაპარლამენტო ბლოკში, რომელიც შეიქმნება, წარმოდგენილი იყოს აგრეთვე ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა, რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის მასთან ურთიერთობას ჩვენ არ გვაქვს და არც ვაპირებთ. დეტალებს არ ახმაურებს, თუმცა მოკავშირეებს ეძებს ნინო ბურჯანაძეც. საარჩევნო გეგმების შესახებ ხმამაღლა საუბარს ახლა მხოლოდ დიპლომატებთან არჩევს. ამბობს, რომ მისი პარტია დევნას განიცდის, რაც წინა საარჩევნოდ პოლიტიკურ ძალებს შორის არათანაბარ კონკურენციას განაპირობებს. ბურჯანაძე არ მალავს, რომ იდეოლოგიურად მსგავს პოლიტიკურ ძალასთან ერთად არჩევნებზე კონკურენტებს დაუპირისპირდეს. კონსულტაციები ცხადია მიმდინარეობს, ჩვენ ეს არაერთის დავადასტურებთ, მაგრამ ჯერ საბოლოო გადაწყვეტილებები მიღებული არ არის. ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული იმაზე, როგორ განვითარდება მოვლენები. არასაპარლამენტო ოპოზიციაში მიმდინარე კონსულტაციებს ადასტურებს ეროვნულ დემოკრატიული პარტიაც. EDP ძირითად გათვლას იმ რეგიონებზე აკეთებს, სადაც მხარდამჭერების მაქსიმალური ოდენობა ეგულებათ. მერობის კანდიდატი ეყოლებათ, თუმცა ერთად თუ ცალ-ცალკე ვერ აკონკრეტებენ. ამბობენ, რომ ეს საერთო შეთანხმებაზე ან შეუთანხმებლობაზეა დამოკიდებული. არასაპარლამენტო ოპოზიციის მიმართ კონსოლიდაციისკენ საკუთარი შეთავაზება ჯონდი ბაღათურიამ კი უკვე ღიად გააკეთა. მე მოუწოდებ ყველა პატრიოტს, ყველა პატრიოტულ ძალას, ეს იქნება პოლიტიკური ძალები თუ არაპოლიტიკური ძალები, ვისაც თავი არ შეურცხვენია, ვისაც საკუთარი სამშობლო არ გაუცია, ვისაც ხაზინის ქურდობით არ ყოფილა დაკავებული, ყველა დავდგეთ ერთი დროშის ქვეშ. შეიძლება ოპოზიციამ ან ყოველ შემთხვევაში ერთი ხედვების და ერთი სამხედროების პოლიტიკურმა სუბიექტებმა ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩატარდეთ ჩვენ შორის პრაიმერი, არა ზოგადად არასაპარლამენტო ოპოზიციაში, იმიტომ რომ პრაიმერი ჩატარება სხვადასხვა შეხედულების პარტიებს შორის შეუძლებელია. ვიდრე მოლაპარაკების მაგიდას მიუსხდებიან, მამუკა კაციტაძე მიიჩნევს, რომ გასარკვევია თამაშის რა წესებს თავაზობს მათ ახალი საარჩევნო კოდექსი. მოლაპარაკებებში ჯერ არ ჩართულან არც ქრისტიან დემოკრატები, თუმცა მოკავშირეები ლევან ვებხვაძის თქმით უკვე ჰყავთ. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს ესე გამორჩევა, გამოხშირვა ვისთან. ძალიან ფართო კოალიცია უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ფართო კოალიცია გარკვეულ სინერგიას იძლევა და ადამიანები მოვლენა ფარს დაგიჭირა. ვფიქრობ, რომ 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იქნება გაცილებით უფრო კონკურენტული. ჩვენ ამას არ უყურებთ როგორც რაღაც სუსტის პოზიციიდან ამ არჩევნებს, იმიტომ რომ კონფიგურაცია ვფიქრობ, რომ იქნება საინტერესო და აქედან გამომდინარე შედეგიც იქნება საინტერესო. თვითმმართველობის არჩევნები საქართველოს მასშტაბით 15 ივნისს ჩატარდება, თუმცა ამ დრომდე პარლამენტმა კოდექსის ახალი რედაქცია უნდა დაამტკიცოს.